მეგობრებო, გამარჯობათ, მე ახლა Toilet Tower Defense ვთამაშობ და თქვენ როგორც ხედავთ, ეგერ მე Dark Vader-ის სკინი დავიყენე, Robux-ები ჩამომიტანეს და ხმალი ისეთი ვუყიდე, რომ ეგერ ხელში უჭირავს, კი არ უკიდი არც ზურგზე და არც გვერდზე არ აქვს და მე როგორც დავინახე ეგერ მე ორი ყუთი მაქვს და მოდით ახლა გავხსნათ. მე ამით გადავიღებ ვიდეოს მარტო, რომ უბრალოდ გავხსენით ყუთი. მეც არაფერს არ გადავიღებ, ასე რომ არ გაიბუტოთ ესეთი მოკლე ვიდეო რომ გადავიღე. უბრალოდ ახლა პირველად დავინახე ეს და აბა რა მოდის? What the fuck ეს რა არის? სტოპ, მითიკია? რა what the fuck? მოიცა რა კი არა. რამდენს აკლებს? ვა. 20,000 მშვენიერი. ეხლა ეს აბა აქ ვინა ეს რა არის? ოპა, ეს ლეჯენდარი უკვე. ეს რამდენს აკლებს? ეს უკვე 10279.8 აკლებს ეს. ორივენი არიან მშვენიერები და ესეც დამავიწყდა თქვენთვის მეჩვენებინა, მაგრამ მაგარი ბანძია. მოკლედ ჩვენ მარტო მე დღეს ან მარტო ამით გადავიღე ვიდეო და თუ მოგეწონათ ეს ორი იუნიტი, დამიწერეთ კომენტარებში. და ეგ როგორც ხედავთ, მე ეგერ Frozen Speakerman-ი მყავს და Titan Shiver Gourd Clockman-ი. ესენი მე trading place-ზე ვიყიდე და შემდეგ ვიდეოს გადავიღებ მე Toilet Tower Defense-ის trading place-ზე რომ ვიყიდეთ რომელიღაცა ახალი იუნიტი. და დღეს მე თქვენ დაგემშვიდობებით, მხოლოდ ამითი იყო ეს ვიდეო რომ დავაგდეთ ახალი იუნიტები. მოკლედ ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე.